Airbnb არ ფლობს არც ერთ უძრავ ქონებას, არც ერთ სასტუმროს, არც ერთ ბინას. მაგრამ მაინც, როდესაც ისინი 2020-ში გავიდნენ IPO-ზე, მათი ღირებულება $100 მილიარდს გაცდა. სიტუაცია რომ უკეთ აღვქვათ, Marriott და Hilton-ი, რომლებიც ძალიან ბევრ ქვეყანაში ოპერირებენ, მათ შორის საქართველოშიც და ფლობენ ასობით თუ არა ათასობით სასტუმროს, ერთად აღებული ამაზე გაცილებით ნაკლები ღირს. მაშინ როგორ მოხდა ისე რომ Airbnb-მ ყოველგვარი უძრავი ქონების გარეშე შეძლო ამხელა ღირებულების მიღწევა. ამ $100 მილიარდიან valuation-ამდე 12 წლით ადრე Airbnb-ის დამფუძნებლები ყიდნენ მართლეულს $40 იმისათვის რომ გადაიხადათ გადასახადები და ჰქონდათ შუქი და წყალი. არ ხუმრობ, რაღაც მართლეული ჰქონდათ გამოშვებული ობამას გამოსახულებით, რომელსაც ყიდნენ $40. და რა მოხდა შემდეგ? რას მიხვდნენ ან რა გამოიგონეს ისეთი, რის შედეგადაც Airbnb ესე გაიზარდა. და კიდევ იზრდება. SEO-ს თვალსაზრისით Airbnb-ის кейსი საინტერესოა, რადგან მას შემდეგ რაც Airbnb-მ სწორი SEO პრაქტიკები დანერგა, მათი ტრაფიკი Google-დან გაიზარდა დაახლოებით 10 ჯერ მაინც. სკრინს ამოვანათებთ და ამიტომ აქედან გამომდინარე გადავწყვიტეთ, რომ მთლიანად Airbnb-ის кейსს ჩავძიებოდით ზოგადად როგორც კომპანია, როგორ განვითარდა და საკმაოდ საინტერესო რაღაცას მივაგენით. Airbnb ეგრეთ წოდებულ black hat ტაქტიკებს იყენებდა მისი მოღვაწეობის დასაწყისში, სანამ პირველ მომხმარებლებს მოიზიდავდა. კარგი, მოდი აღწეროთ სად იყო Airbnb 2008 წელს. ყველა marketplace ზოგადად ექნება ხოლმე ეგ პრობლემა, ქათმისა და კვერცხის პრობლემას ეძახიან, რაც ნიშნავს შემდეგს. შენ გჭირდება სტუმრები, რომ დაჯავშნონ სახლები, მაგრამ იმისათვის რომ სტუმრებმა სახლები დაჯავშნონ, შენ გჭირდება მასპინძლები, რომლებიც ამ სახლებს განათავსებენ. მაგრამ იმისათვის რომ მასპინძლებმა სახლები განათავსონ, შენ გჭირდება სტუმრები, რომლებიც ამ სახლებს დაჯავშნიან. რაღაც ჯაჭვი და წრეუნა შეიკრას, იმისათვის რომ სისტემა მემუშაოს. თუ არ გექნა სახლები, არ შემოვლენ, ვისაც დაქირავება უნდა. ხოლო თუ არ შემოვლენ, ვისაც დაქირავება უნდა, არ დადებენ ისინი, ვისაც გაქირავება უნდა. ძირითადად კომპანიები ამ პრობლემის მოგვარებას ცდილობენ მასიური რეკლამით. არეკლამებენ თავიანთ პლატფორმას როგორც მასპინძლებისთვის, ასევე დამქირავებლებისთვისაც. ამას აკეთებენ ერთდროულად, პარალელურ რეჟიმში და იმედოვნებენ, რომ ეს ყველაფერი იმუშავებს. ძირითადად სტარტაპების უმეტესობა იქამდე კვდება, სანამ ეს ყველაფერი მუშაობას დაიწყებს და ძალიან ბევრი ფული დაწვა, რასაც ფულის წვას ეძახიან. უწევთ ამ marketplace-ებს იმისათვის, რომ საკმარის რაოდენობა მოიზდონ ან დამქირავებლების, ან მასპინძლების, რომ ამ ყველაფერმა მუშაობა დაიწყოს. მაგრამ რეალურად მას შემდეგ, რაც ეს სისტემა მუშაობას იწყებს, გემატება მომხმარებლები, გემატება მასპინძლები, შემდეგ უბრალოდ წრებრუნავს და შემდეგ ბევრად უფრო მარტივი არის კომპანიისთვის და ბიზნესისთვის, რომ განვითარდეს და გადარჩეს. და რეალურად ეს ნელი პროცესია და სჭირდება ბევრი ფული. Airbnb-ს არ ჰქონდა ბევრი ფული, მილიონობით $. არ ჰქონდა, როგორც გითხარით, მართლაც რაღაც ყუთებს ყიდნენ $40 ობამას გამოსახულებით 2008-ში, მაგრამ მათ მიაგნეს ესეთ ჰაკს, ასე რომ ვთქვათ. ოკეი, რა გააკეთეს და რა მოიფიქრეს Airbnb-ის დამფუძნებლებმა. მიმოიხადეს გარშემო, ალბათ რაიმე კვლევა ჩაატარეს, ან უბრალოდ შეხვდათ ძიებაში, რომ Craigslist ყავდათ ძალიან ბევრი მომხმარებელი. თან ყავდა, ეგრეთ წოდებული high intent მომხმარებლები, მაღალი განზრახვის მქონე მომხმარებლები, რომლებიც პირდაპირ ეძებდნენ რაღაც პროდუქტს, მაგალითად, უნდათ რომ ეკირავებინათ ბინა სან ფრანცისკოში, ან უნდათ ვილა ნიუ-იორკში. მიუხედავად იმისა, რომ Craigslist კონას ეხლაც აქვს იდეაში საშინელი UX-ი და საშინელი ინტერფეისი, მაშინ უფრო უარესი ჰქონდა, შეიძლება იგივეც ჰქონდა, არ ვიცი, ალბათ არ შეუძლიათ, მაგრამ მაშინ Craigslist ჰქონდა საშინელი ინტერფეისი, მაგრამ ხალხი შედიოდა, იყენებდა აქტიურად, საძიებო სისტემებიდანაც იღებდა Craigslist traffic-ს და ყველა საინტერესო რაც ხდებოდა, Craigslist-ზე მომხმარებლები პირდაპირ ეძებდნენ, რაც უნდათ იმას, ან პირდაპირ იმ გვერდებზე შედიოდნენ. იმიტომ რომ Craigslist იყო პოპულარული და იღებდა traffic-ს საძიებო სისტემებიდანაც. აქ Airbnb მოიფიქრა ძალიან საინტერესო ჰაკი. ნათლად იმისა, რომ Craigslist შეჯიბრებოდნენ სადმე საერთოდ, მიუხედავად იმისა, რომ საშინელი ინტერფეისი ჰქონდა და რომ შეჯიბრებოდნენ ყოველ შემთხვევაში გრძელვადიან პერსპექტივაში ხედავთ, რომ ხალხი Airbnb-ს იყენებს, მათ გადაწყვიტეს, რომ თავიანთი განცხადებები განეთავსებინათ Craigslist-ზე. ოღონდ მაშინ Craigslist არ ჰქონდა რაიმე API, რითაც შეძლებდნენ ამის ჩაშენებას მათ პლატფორმაზე, მაგრამ როგორც ამბობენ მათ რევერსული უკუინჟინერით ააწყვეს Craigslist-ის back-end სისტემა, პოსტები როგორ იდებოდა Craigslist-ზე. ეგ დაამოღამეს, ასე რომ ვთქვათ, რადგან API არ ჰქონდა მაშინ Craigslist-ს და შემდეგ დამატეს ესეთი ფუნქცია, რომელი განცხადებას დაიდებოდა Airbnb-ზე ავტომატურად ერთი კლიკით გადადიოდა Craigslist-ზეც. და Craigslist ყავდა ტრაფიკი, მიუხედავად იმისა, რომ ჰქონდა საშინელი ინტერფეისი, მაინც ტრაფიკი ყავდა, ხალხი შედიოდა და იქ ხედავდნენ Airbnb
Airbnb-ის ლინკებს და Airbnb-ზე რო გადადიოდნენ, უკვე საკმაოდ ლამაზი ინტერფეისი ხვდებოდათ, ფოტოები ხვდებოდათ, სხვა ინფორმაცია ხვდებოდათ, რა საინტერესებდათ. რეალურად ესე Airbnb მიიღო უფასო ტრაფიკი, რადგან Craigslist-ზე მაშინ მილიონობით მომხმარებელი შედიოდა და ყველა ამათი განცხადება ავტომატურად იქაციდებოდა. პირველი 10,000 მომხმარებელი ესე მიიღო Airbnb, ანუ თავის ქათმისა და კვერცხის დილევა ესე ამოხსნა და რაღაც მომხმარებლების ბორბალიც რეალურად ესე დაატრიალა, რადგან იქიდან გადასული მომხმარებლები როცა Airbnb-ზე შედიოდნენ, ახულობდნენ რომ ჰქონდა განცხადების კარგი სურათები, სუფთა აღწერები, ყველა ინფორმაცია რაც მათ სჭირდებოდათ, მარტივად შეეძლოთ რომ ენახათ და ამიტომ გახდნენ მისი მომხმარებლები. ოკეი, რატომ იყო ეს ძალიან ჭკვიანური ქმედება Airbnb-ის დამფუძნებლებისგან? იმიტომ რომ არ ცადეს შეჯიბრებოდნენ Craigslist, მიუხედავად იმისა, რომ საშინელი ინტერფეისი ქონა, როგორც უკვე ბევრჯერ ვახსენე. მიუხედავად ამისა, ისინი დახვდნენ მომხმარებლებს იქ, სადაც რეალურად ეძებდნენ და დახვდნენ იმაზე უკეთესი შეთავაზებით, ვიდრე მომხმარებლები იღებდნენ. და რეალურად საძიებო სისტემების ოპტიმიზაციაც ეგრე მუშაობს. რასაც ჩვენ ვაკეთებთ Tenix SEO-ში, თუ გინდა რომ შენი კომპანიის SEO-ზე იმუშაოს ჩვენმა გუნდმა, შეგიძლია რომ ჩანიშნო გაცნობით არის ჩვენთან, მაგრამ საძიებო სისტემების ოპტიმიზაციაც ეგრე მუშაობს. არის რაღაც, რასაც უკვე აქვს ძიება და ჩვენ ვცდილობთ რომ მომხმარებელს იქ დავხვდეთ პირველ პოზიციაზე. top 3-ში მაინც. და დავხვდეთ კარგი გამართული გვერდით, სადაც მომხმარებელი რო შემოვა, მისი განზრახვა დაკმაყოფილდება მაქსიმალურად. ეს კარგი არის მომხმარებლებისთვისაც, კარგი არის პლატფორმისთვისაც და კარგი არის თვითონ Google-ისთვისაც, რადგან ზოგადად Google ეგრე მუშაობს, ანუ მისი მთავარი მიზანი ის არის, რომ მომხმარებლის განზრახვა დაკმაყოფილდეს მაქსიმალურად მალე, ანუ პირველივე შედეგზე უნდა შევიდეს და იქ უნდა დაკმაყოფილდეს მისი სრული ინტერესი, აღარ უნდა გამოვიდეს უკან და აღარ უნდა უწევდეს ძიება. ეგ არის Google-ისთვის იდეალური შედეგი. ხოლო ქართულ რეალობაში ეს არც ერთი სხვა ქვეყნის ერში არ შეგვენიშნავს და რადგან ამერიკულ და UK ბაზარზეც მუშაობთ, პირველ პოზიციაზე ტრაფიკის 40% მაინც გადმოდის ქართულ რეალობაში, ხანდახან 60%-იც კი. რაც ძალიან ბევრია. მაგალითად ამერიკულ პროექტებზე top 10-ში, მთლიანად top 10-ში არ გადადის ტრაფიკის 40%, რადგან AI overview-ებია დამატებული და კიდევ 1000 რამე, რამაც ძალიან შეამცირა ტრაფიკის რაოდენობა და გაზარდა ისეთი ძიებების რაოდენობა, სადაც კლიკი საერთოდ არ ხდება. ამ შემთხვევაში ქართულ ბიზნესებს ბევრად უფრო მეტი შესაძლებლობა აქვთ, რადგან Google-დან უფრო მეტი ტრაფიკის მიღება შეუძლიათ დღეს მაინც. მომავალი 1 ან 2 წელი მაინც ესე იქნება. კაი, დაუბრუნდეთ Airbnb-ს. მოკლედ Airbnb დახვდა მომხმარებლებს ზუსტად იქ, სადაც ეძებდნენ. დახვდა საკმაოდ ლამაზი ინტერფეისით და თან რაღაც ვირუსული ბორბლის დატრიალება რეალურად მაქედან დაიწყო. გადადიოდნენ მომხმარებლები, ხვდებოდათ განცხადებები, ჯავშნიდნენ. მერე აქედან გამომდინარე, რადგან დამჯავშნელები იყვნენ პლატფორმაზე გამქირავებლები ჩემოვიდნენ და ეს წრე დატრიალდა, რომელიც იდეაში დღესაც გრძელდება და ეგ marketplace-ი მასე მუშაობს. რეალურად თავი ინსაიტი რაც აქედან შეგვიძლია რომ წავიღოთ არის ის რომ Airbnb შემთხვევაში პროდუქტი არ ყოფილა აპლიკაცია, პროგრამა, რომლის დაწერაც ძალიან ბევრ შეუძლია დღეს მეტომეტეს ყველა შეუძლია ხელოვნური ინტელექტის დახმარებით. Airbnb შემთხვევაში პროდუქტი იყო ქსელი. ანუ ყოველი ახალი მასპინძელი Airbnb-ზე იზიდავდა უფრო მეტ სტუმარს. ხოლო ყოველი ახალი სტუმარი მასპინძლებს შთააგონებდა რომ თავისი განცხადება დაერდოთ Airbnb-ზეც. ამას ეწოდება არაპირდაპირი ქსელის ეფექტი და მისი მასშტაბირება შესაძლებელია იდეაში უსასრულოდ. მაგალითად სასტუმროებს იმისაც რომ გაფართოვდნენ თუ უწევთ რომ იპოვონ მიწა, შემდეგ მოიპოვონ მშენებლობის ნებართვა, აშენონ სასტუმრო და ეს ყველაფერი წლები გრძელდება. Airbnb შემთხვევაში უბრალოდ შექმნეს პროგრამა, რომელსაც აუჯობესებენ რა თქმა უნდა და შემდეგ ამ პროგრამას და ამ ქსელს შეუძლია მასშტაბირება ექსპონენციალურად. რადგან ამ ქსელის შემთხვევაში როცა ერთხელ დახოკავთ ამ პრობლემას გადაჭრი და ყავს როგორც მასპინძლები, ასევე მომხმარებლები, შემდეგ ეს ყველაფერი თავის ფართოვდება. ხოლო Craigslist კი იყო უბრალოდ ის ჰაკი, რომელმაც ეს ყველაფერი დასტარტა. ანუ Craigslist-დან მათ მოიზდეს უბრალოდ ძალიან ბევრი მომხმარებელი, რამაც ავტომატურად და ბუნებრივად მოიზდა უფრო მეტი მასპინძელი და ნაცვლად იმისა, რომ წლები გაწელიყო ეს პროცესი და ძალიან ბევრი ფული დაშტომოდათ, რამოდენიმე თვეში დაიწყეს ზრდა. და რაღაც ეტაპამდე რო იზრდები, შემდეგ ეს ზრდა შეეხება თვითმავალი. მიწოლა აღარ სჭირდება. მას შემდეგ რაც Airbnb მიხვდა რომ ამან იმუშავა, რა თქმა უნდა აქ არ გაჩერებულა და რა თქმა უნდა მთელი კომპანია მარტო ამ ერთ ჭკვიანურ ჰაკზე არ დგას. მათ განაგრძეს სხვა სტრატეგიების დამატება, რათა ქსელური ეფექტი განევრცოთ და ასევე კონკურენციას გაერთულებინათ.
Airbnb იყო პირველი, რომელმაც გადაწყვიტა რომ დაემატებინა Facebook Connect-ი. ანუ შენ როდესაც ათვალიერებდი განცხადებას, შეგეძლო გენახა აქ ხომ არ დარჩენილა რომელიმე შენი მეგობარი. ამან დამატა მყისიერი სოციალური მტკიცებულება განცხადებებისთვის და უფრო გაუადვილად ამქრალებს გაწყვეტილების მიღება. და ნუ ამან მთელი გამოცდილება ბევრად უფრო ნაკლებად არის გახადა, რადგან მაშინ ჯერ კიდევ სკეპტიკური იყო ხალხი განწყობილი უცხო ადამიანის სახლში დარჩენის მიმართ. შემდეგ მათ დამატეს მასპინძლის გარანტია და ასევე პროფესიონალური ფოტოგადაღება უფასოდ. მასპინძლის გარანტია ნიშნავდა, რომ თუ ვინმე დააზიანებდა შენ სახლს ან რაიმეს გააფუჭებდა ან დაარბევდა, Airbnb გადაგიხდიდა ამ საფასურს, Airbnb აგინაზღაურებდა ზიანს, ხოლო უფასო ფოტოგრაფიამ ერთის მხრივ პროფესიონალურმა ფოტოგრაფიამ უფრო მიმზიდველი გახადა ეს სპინები მომხმარებლისთვის და ასევე უფრო პროფესიონალურიც გახადა განცხადებები. ამან კი გამოიწვია ის, რომ უფრო მეტ მასპინძელს უნდა და შემოერთებოდა Airbnb-ს, რადგან ხედავდნენ, რომ მაგალითად ჩემს მეგობარს უდევს სახლი და იღებს შემოსავალს და არის დაზღვეული, უფასოდ მოდიან ფოტოებს გადაუღებენ და რატომ არ შეუერთდა. და ამ ყველაფერმა გაზარდა როგორც განცხადებების რაოდენობა, ასევე გაზარდა მათი ხარისხიც, უფრო პროფესიონალურად გამოიყურებოდა განცხადებები. შემდეგ დაამატეს referral ჯილდოებიც, თუ მოიწვევდი ადამიანს, რომელიც შემდეგ დაჯავშნი და ვინას იღებდი $25, ხოლო თუ მოიწვევდი ადამიანს, რომელიც შემდეგ მასპინძელი გახდებოდა, იღებდი $75. ოღონდ ამ თანხას მხოლოდ მას შემდეგ იღებდი, რაც ისინი პირველ ტრანზაქციას განახორციელებდნენ. ხოლო 2015 წლისთვის Airbnb 50000 განცხადებიდან ავიდა 9.5 მილიონი განცხადებამდე. რაც არის 11 მაგი ზრდა და რაც იყო იმის დასტური, რომ ქსელური მარკეტინგი მუშაობდა. ოკეი, რომ გადავიდეთ თანხაზეც, რითაც დავიწყე და რომ შევაფასოთ, რატომ მოიტანა 2008 წელს Craigslist-ის დაჰაკვამ $100 მილიარდიანი შეფასება. ან საერთოდ $100 მილიარდ რატო შეფასდა Airbnb? დღეს მგონი მაგდენი არ ღირს, დღეს მგონი $70 მილიარდი ღირს ბოლოს როგორც გადავამოწ. მოდი შევადაროთ სასტუმროების მუშაობის პრინციპი Airbnb-ის მუშაობის პრინციპს, რაც და ყველაფერი იდეაში ისაც ნათელი გახდება. სასტუმროების შეზღუდულები არიან ფიზიკური ლიმიტებით. ისინი შეზღუდულები არიან უძრავი ქონების ხელმისაწვდომობით, ნებართვების და ზონირების სხვა კანონებით და დროით თითო სასტუმროს აშენებას 2-დან 5 წლამდე მაინც სჭირდება და შემდეგ ამ სასტუმროებს სჭირდებათ მუდმივად ოპერირება, რომ ხარისხი არ დაკარგონ. ხოლო Airbnb მეორეს მხრივ მუშაობს უბრალოდ პროგრამული უზრუნველყოფით და მისი მასშტაბირება თეორიულად შესაძლებელი უსასრულოდ, რადგან Airbnb არაფერს არ აშენებს, უბრალოდ დევს მასზე განცხადებები და თვითონ არაფერს არ ფლობს და არ სჭირდება საერთოდ რომ ფლობდეს. ანუ ის უბრალოდ აკავშირებს მასპინძლებს სტუმრებთან და სტუმრებს მასპინძლებთან. ანუ უბრალოდ ქსელი აქვს შექმნილი. და ნუ რაც უფრო დიდი ხდება ქსელი, მით უფრო რთული ხდება კონკურენცია, რადგან თუ მასპინძელი ხარ და ხედავ რომ Airbnb-ის ბევრი მომხმარებელი სტუმრობს, შენც უნდა განათავსო იქ განცხადება. და ასევე თუ სტუმარი ხარ და ხედავ რომ Airbnb-ზე ბევრი განცხადებებია, შეხვალ და Airbnb-ზე მოიწევ. ანუ რაც უფრო ფართოვდება ქსელი, რაც უფრო მეტად იზრდება, მით უფრო რთულად დაძლევადი ხდება კონკურენცია მის მიმართ და მით უფრო რთული ხდება ასევე მისგან გამოღწევაც, რადგან თუ Airbnb-დან წაშლი შენს განცხადებას, შეიძლება სხვა პლატფორმა საერთოდ არ ყავდეს ტრაფიკი და საერთოდ ვეღარ მიიღო ჯავშნები. ხოლო 2020 წელს, როდესაც Airbnb გავიდა ბირჟაზე, ჰქონდათ 7 მილიონი აქტიური განცხადება და ჰყავდათ 4 მილიონი მასპინძელი. მსოფლიოს 220 ქვეყანაში ფიქსირდებოდა მათი განცხადებები. ხოლო მოგზაურობის და ზოგადად განთავსების მთლიანი ბაზარის მოცულობა ჯამში არის $2 ტრილიონი. იდეაში Airbnb-ის ლამაზი აპლიკაცია აქვს, ალბათ დავიდან ლამაზი აპლიკაცია ხონდა, როგორი 2008-ში არ ვიცი, წარმოდგენა არ მაქვს, მაგრამ დარწმუნებული ვარ, რომ Craigslist-ზე უკეთესი იყო, რადგან სურათები მაინც ემატებოდა. მაგრამ მიუხედავად იმისა, რომ Airbnb ლამაზი აპლიკაცია, მხოლოდ ამას არ გამოუწვევია მის წარმატება. ანუ ისეთ მეთოდებს და ისეთ სტრატეგიებს, რისი ძალიან მცირე ნაწილიც მოვყევი დღეს და შესაძლოა რომ ეგეთი ჰქონდათ, რავი, ყოველწლიურად რამდენიმე, მასეთმა მეთოდებმა და მასეთმა სტრატეგიებმა მოიყვანა Airbnb აქაუნტი. მაგალითად, თუ Airbnb-ის SEO ოპტიმიზაციას და მათ ზრდას შევხედავთ, თუნდაც ბოლო 10 წელიწადში, ან თუნდაც უფრო ძველი პერიოდიდან, ყოველ შემთხვევაში ხელსაწყოები ბოლო 10 წელიწადს გვიჩვენებს, მათ მოახდინეს პროგრამატული SEO-ის იმპლემენტაცია ვებსაიტზე და მხოლოდ მაგცვლელებით გაზარდეს ტრაფიკი 10-ჯერ. ანუ მათი გვერდები Google-ში პოზიციონირებდა ყველგან, სადაც მომხმარებლები ეძებდნენ. და მომხმარებლის ძებნების ძალიან ბევრ ნაწილზე მათ უკვე ჰქონდათ წინასწარ დაგენერირებული, გამზადებული და ოპტიმიზირებული გვერდი. ესეც იმ პერიოდში სარისკო ქმედება იყო მათი მხრიდან, თუმცა ამანც გაამართლა.
ხო და რა დასკვნა საქენად შეგვიძლია გამოვიტანოთ არის ის, რომ Airbnb არ გამხდა 100 მილიარდიანი კომპანია, იმიტომ რომ რაღაც ლამაზი აპლიკაცია შექმნეს. Airbnb წარმატებული კომპანია გახდა, იმიტომ რომ მივიდნენ იქ, სადაც იყვნენ მათი მომხმარებლები. ამ შემთხვევაში Craigslist-ზე. და საძიებო სისტემებისთვის საიტების ოპტიმიზაციაც SEO ზუსტად იგივეს აკეთებს. თქვენ ხვდებით მომხმარებლებს იქ, სადაც ეძებენ. თუ გინდათ რომ კიდევ განვიხილოთ მსგავსი ტიპის ვიდეოები, ან უფრო მეტად ჩავეძიოთ Airbnb-ის SEO სტრატეგიას მაგალითად, ან რომელიმე სხვა დიდი კომპანიის, რომელიც ძალიან ბევრ ფულს ხარჯავს ამაში, დაგვიკომენტარებთ და მაგ ვიდეოსაც აუცილებლად შემოგთავაზებთ. მადლობა გიხდით ყურადღებისთვის, არხის გამოწერას არ დაგავიწყდეთ.